გამარჯობა ჩემო სპირიტუალურო ოჯახო, როგორ ხართ? იმედი მაქვს ყველანი კარგად ხართ, ყველას ყველაფერი კარგად გაქვთ. დღეს მინდა ვისაუბრო იმაზე თუ როგორ დავიცვათ ჩვენი თავი, ჩვენი ენერგია გარეშე ნეგატიური გავლენებისგან. ნეგატიური ენერგია, ავი, თვალი და ასე შემდეგ არის ჩვეულებრივი მოვლენა. ეს ყველაფერი სიმართლე გითხრათ აბალანსებს ჩვენს რეალობას და ეს არ არის რაღაცა, რისიც უნდა გვეშინოდეს. ნეგატიური ენერგია შეიძლება მივიღოთ ნებისმიერი ადამიანისგან. ჩვენს გაგვაჩნია ჩვენი ნეგატიური მე, ჩვენი ნეგატიური ენერგია. ოჯახის წევრებს რაც შეეხება და ადამიანებს ნათესავებს, რომლებთანაც ყოველდღიური კავშირი გვაქვს და ვისგანაც შეიძლება ყოველგვარი განზრახულობის გარეშე მივიღოთ ეს ნეგატიური ენერგია. ავ თვალზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ ამგონია რომ ოჯახის წევრებისგან ავი თვალი გვეცეს, თუმცა მე ღმერთი არ ვარ, ვერ ვისაუბრებ ამაზე ასე თავდაჯერებულად, ყველაფერი შესაძლებელია, თუმცა ყოველ შემთხვევაში ნეგატიური ენერგია რაც შეიძლება მივიღოთ ოჯახის წევრებისგან, ნეგატიურ ენერგიაში რაც გულისხმობ, ნათესავების და ოჯახის წევრებისგან. როდესაც შენ რაღაცაზე ენთუზიაზმით ხარ სავსე, რაღაცისთვის გინდა ასე ვთქვათ, მთელი შენი პოზიტიური ენერგიის დახარჯვა და ამ დროს ოჯახის წევრები გეუბნებიან, რომ რა სისულელეა, კაი რა, გაჩერდი, რას ბოდიალობ და ასე შემდეგ. როდესაც არ გაქვთ მხარდაჭერა ოჯახის წევრებისგან, ან როდესაც გაქვთ პირიქით ზეწოლა რაღაცის გაკეთების, რომელიც თქვენ არ გინდათ, ძალიან ბევრი მაგალითის მოყვანა შეიძლება. მე მყავს ასეთი პატარა თოჯინა, შეიძლება ასე ვთქვათ, მოკლედ სტენდი, რომელიც შეიძლება დადგა მაგიდაზე. ყველა ის ტექნიკა, რომელსაც ახლა მე გაგიზიარებთ, არის მხოლოდ და მხოლოდ გამიზნული იმისათვის, რომ თქვენ დაიცვათ თქვენი ენერგია. პირველი და უპირველესი ტექნიკა იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი თავი, ნებისმიერი ჩვენი სხვისი ოჯახის წევრების, მეზობლების თუ სხვა პლანეტების ნეგატიური გავლენებისგან, ავი თვალისგან, ბოროტი ძალებისგან, ასე ვთქვათ, უპირველესი და ყველაზე ძლიერი მეთოდი არის ლოცვა. მე მესმის, შეიძლება ამ არხს უყურებდეს ადამიანები, რომლებიც არ არიან რელიგიურები, ამიტომ ამ ასეთი ადამიანებისთვისაც მაქვს გარკვეული ხერხები, ეზოთერიკული განსაკუთრებით, თუმცა არა აქვს მნიშვნელობა რელიგიურები ხართ თუ არ ხართ, მე ჩემი სათქმელი უნდა გაგიზიაროთ. ეს არის ის, რასაც მე ვაკეთებ და ის, რისიც მწამს. და უნდა ვიყო თქვენთან გულახდილი. ლოცვა ხალხო არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი წინააღმდეგობა ყოველგვარი ნეგატიური ენერგიისადმი. ეს არის ის, რაც მართლა გიცავთ. არსებობს ძალიან მრავალი, ძალიან ძლიერი ლოცვა ნეგატიური ენერგიების, ყველას ყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი, ან ყველა ვართ ახლოს კონკრეტულ ღმერთთან, არ ვიცი, ასე თუ შეიძლება ამის თქმა. ერთ-ერთი უძლიერესი ლოცვა ნეგატიური ენერგიის, ავი თვალის, ავი რაღაც ყველაფერი ცუდისგან დასაცავად არის 90 ფსალმუნი. შეეცადეთ ერთხელ მაინც წაიკითხოთ დღისით, სასურველია დილით გაღვიძებისას და ძილის წინ, ორჯერ იქნება ფანტასტიკურესი, მაგრამ ერთხელ მაინც დღისით. მეორე პრაქტიკული მეთოდი იმის თუ როგორ შეიძლება დავიცვათ ჩვენი ენერგია არის საკმეველი. საქართველოს რეალობაში ახლა მათთვის ვინც ცხოვრობს საქართველოში, მინდა გირჩიოთ, რომ აუცილებლად დაანთეთ საკმეველი ძალიან ხშირად სახლში. ყოველგვარი ცერემონიების გარეშე, უბრალოდ დაანთეთ საკმეველი და დაელოდეთ სანამ დასრულდება. ან თუ შემოატარებთ საკმეველს ყველა ოთახში, ყველგან თქვენს აძინებელზე, ლოგინზე, ყველა კუთხესთან მიიყვანთ ამ საკმევლის კვამს, იქნება მართლა კარგი რამ. ეს განდევნის ნეგატიურ ენერგიას. თუ გაქვთ ნაკურთხი წყალი და მიაბყურებთ, უფრო უკეთესი. ხოლო იმათთვის, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრობს და ვისთვისაც ხელმისაწვდომია პალო-სანტო ან სეიჯის მცენარეები, აი ხახნო და ზოგადად ყველაფერზე ფული, მაგრამ იყიდეთ ეს ორი რამ. ძალიან ძლიერი რაღაცეებია, რომლებიც მართლა აცამტვერებს ამ ნეგატიურ ენერგიას და ასუფთავებს თქვენს ირგვლივ გარემოს, გასუფთავებს თქვენ, მოუკიდეთ ისევ ამ
რომელიმე ერთ ან თუ გაქვთ ორივე კიდევ უკეთესი მცენარეს და გაწმინდეთ როგორც თქვენი სხეული, თქვენი აურა, ასევე შემდეგ უკვე თქვენი გარემო, თქვენი ოჯახის წევრები, ვისთანაც ცხოვრობთ, მათი აურა გაწმინდეთ აუცილებლად ოჯახი და სახლი და ასე შემდეგ. მე მაქვს ამ ეტაპისთვის თეთრი საკმეველი, ვგიჟდები მის არომატზე და ყოველდღე ვიყენებ, კვირაში ერთხელ მაინც მინიმუმ. ეს კი არის პალო-სანტო. არაჩვეულებრივი არომატი აქვს და ძალიან ძლიერია. ვუკიდებ ხოლმე ესე სანთლის ცეცხლზე. დიდი ხანი არ ვაჩარებ, თავარია რომ გამოყოს კვამლი და შემდეგ ამ კვამლით ვასუფთავებ როგორც ჩემს თავს, ასევე ჩემს გარემოს, საძინებელ ოთახს, ლოგინს, აბაზანას ყველგან შევდივარ და ყველგან, ესე იგი, ვასუფთავებ ენერგიას, სადაც ვგრძნობ, რომ საჭირო არის რაღაც დადებითი გავლენის მოხდენა. მესამე მეთოდი, რომელიც მინდა გითხრათ, ერთ-ერთი კიდევ ტოპ 3-ში, რომელსაც შევიყვანდი, არის მარილი. მარილი, რომელიც სასურველია იყოს ვარდისფერი ჰიმალაიას. თუ არ გაქვთ და არის თქვენთვის ხელმიუწვდომელი ამ ეტაპისთვის ვარდისფერი მარილი, მაშინ თეთრიც გამოიყენეთ, არაფერი მგონი არ დაშავდება, მაგრამ მე ვიცი რომ ვარდისფერი ჰიმალაიას მარილი არის ყველაზე ძლიერი ამ შემთხვევისთვის. როგორ შეგიძლიათ გამოიყენოთ? ანუ მე შემიძლია გირჩიოთ ორი მეთოდი. მეთოდი ნომერი პირველი. მცირე რაოდენობით ვათავსებ მარილს ან ქაღალზე, ან ფინჯანზე და ვათავსებ შემოსასვლელ კართან, სადაც ასე ვთქვათ, ვავალებ, რომ გაასუფთავოს ყველა ადამიანის შემოსulis თუ გასulis ენერგია და თვითონ შეისროს. ნომერი 2, შეგიძლიათ მიიღოთ შხაპი და დაისკრაბოთ სხეული ვარდისფერი მარილით, კარგად აი გემოზე და შემდეგ ჩამოიბანოთ წყლით და საპნით. ეს არის ძალიან ძლიერი მეთოდი. იმისათვის რომ ჩამოიროცხოთ ყველაფერი ეს სიმძიმე. ლოგიკურად გადავალ უკვე შემდგომ მეთოდზე, ეს არის შხაპის მიღება. რა თქმა უნდა, ახლა არავის არ გესწავლებათ ის, რომ ჰიგიენის თვალსაზრისით შხაპი ყოველდღე უნდა მივიღოთ, თუმცა შხაპის მიღებაში ასევე იგულისხმება არა ფიზიკური ჭუჭყის ჩამორეცხვა, არამედ აი ეს ენერგეტიკული სიბინძურისგან განთავისუფლებაც. ძალიან ცნობილი მეთოდია მსოფლიოში და თუ გრძნობთ აი ძალიან დაღლილად თავს, არაფრის გამო, წადით უბრალოდ და მიიღეთ შხაპი. ვინც ბუნებასთან ახლოს ცხოვრობთ, თუ რა თქმა უნდა ამ იდეა არის შესაბამისი და გაქვთ ხელმისაწვდომობა მდინარესთან, აი ამაზე უკეთეს, უბრალოდ ვერაფერ ჩაწექით აი ამ მდინარეში და მიეცით მას იმის საშუალება, რომ აი გაიაროს წყალმა თქვენში. ვისაც მდინარე არ გეგულებათ, მიიღეთ უბრალოდ შხაპი, დადეკით წყლის ქვეშ რამოდენიმე წუთის განმავლობაში, შეგიძლიათ სუნთქვითი ვარჯიშები პარალელურად ჩაატაროთ, უბრალოდ მიიღეთ სიამოვნება ამ პროცესისგან და უბრძანეთ ყველანაირ ნეგატიურ ენერგიას, დაგტოვოთ, დატოვოს თქვენი სხეული და უბრალოდ ამ რიტუალის მეშვეობით განიწმინეთ. ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდი არის მანტრა. მანტრის მოსმენა არის ყველაზე მარტივი საშუალება, რაც კი ჩამოვთვალე ამათგან. ანუ უბრალოდ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, სადაც არ უნდა იყოთ, მანქანაში ხართ, სახლში ხართ, საჭმელს ამზადებთ, ალაგებთ, რასაც თუნდაც ბავშვებს თუ გაკვეთილს ასწავლით თუ რაც არ უნდა იყოს, აი თუ გექნებათ მანტრა დაბალხმაზე ჩართული და უბრალოდ მას ქვეცნობიერად მოусმენთ, ესეც საკმარისია. ეს უპირველეს ყოვლისა გაწმენთ თქვენს ირგვლივ გარემოს ნეგატიური ენერგიებისგან და მერე თქვენს ქვეცნობიერში ჩააღწევს, თქვენს აურაში შემოაღწევს და წმენს აი ამ ნეგატიური ენერგიებისგან. ინტერნეტში ძალიან ბევრი მანტრის პოვნა შეიძლება, რომელიც არის ნეგატიური ენერგიისგან დასაცავი, ავითვალის საწინააღმდეგო. მე უბრალოდ ახლა გიჩვენებთ ჩვეულებრივად ერთ-ერთ მათგანს, ეს არის რამოდენიმე დურგას მანტრა და ასევე ძალიან ბევრი ინდური წარმოშობის მანტრები, რომლებიც მე ძალიან მიყვარს, ასევე იაპონური მანტრები, რომლებსაც ვენდობი და ერთ-ერთი, რომელსაც ახლა გიჩვენებთ, არის კონკრეტულად აი ავითვალისგან დასაცავი მანტრა, სწორედ აი ეს, რომელიც მე თვითონ გამოვცადე, რომ არის ძალიან ძლიერი.
გირჩევთ მოусმინოთ. უკურად მივაბამ ვიზუალიზაციას. მე ჩემს ახსე ჯერ ვიზუალიზაციაზე არ მისაუბრია, ამიტომ ძალიან უსამართლო იქნება მე თუ ეხა უბრალოდ ახსნის გარეშე ვისაუბრებ ამ თემაზე, მაგრამ მაინც მინდა ხაზი გაუსვა, რომ ვიზუალიზაციის მეშვეობით არის ძალიან ძლიერი ტექნიკები, ხელმისაწვდომი იმის თუ როგორ დავხუროთ უკვე აი როდესაც გავწმინდეთ ეს ჩვენი ენერგია ნეგატიური გავლენებისგან, შემდეგ უნდა ჩავხუროთ ეს ჩვენი ბიოველი ვიზუალიზაციის მეშვეობით. წარმოიდგინეთ ზეციური თეთრი სხივისგან შემდგარი ბარიერი თქვენს ირგვლივ ყოველ წამს. ასევე ძალიან ძლიერი ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც გვიცავს ნეგატიური ენერგიებისგან, არის ჩვენი მეგობარი კრისტალები. არსებობს ძალიან მრავალი კრისტალი, რომელიც გვიცავს ავითვალისგან და ნეგატიური ენერგიისგან, თუმცა ამათგან მე პირადად გამოვყოფდი ორს. ეს არის ვეფხვის თვალი, რომელიც შეიძლება იყოს როგორც ყვითელი, ასევე წითელი. წითელი გაცილებით უფრო ძლიერია და ვერ მივაგენი ვერც მალტაში, ვერც დუბაიში. იმდენად იშვიათია წითელი ვეფხვის თვალი. თუ სადმე გადაეყრებით, არ დაფიქრდეთ საერთოდ, ეგრევე შეიძინეთ, მაგრამ თუ წითელი არ გაქვთ ყვითელი ვეფხვის თვალი და ასევე ტურმალინი. ეს ორი, არ ვიცი ხა ტურმალინი ქართულად თუ ეწოდება მას ტურმალინს თუ ვეძახით ჩვენ. შეეცადეთ თან იქონიოთ ეს ორი კრისტალი მუდამ, სასურველია რომ ხელზე ატაროთ, ან სამაჯურის სახით, ან აი ასეთი ხელის პატარა ქვის ნატეხის სახით და ყოველთვის გაწმინდეთ ეს ორი კრისტალი გამოყენების შემდგომ დღის ბოლოს, იმიტომ რომ ისინი ისრუტავენ ყველანაირ უბედურ ენერგიებს და ჭირდებათ მათაც გასუფთავება აუცილებლად. აფირმაცია, რომელიც შეგიძლიათ გაიმეოროთ იმისათვის, რომ მუდამ დაცული იყოთ, დღეში რამდენჯერაც გაგახსენდებათ, იმდენჯერ გაიმეოროთ, რომ მე ვარ დაცული. ან რასაც თქვენი ქვეცნობიერი გიკარნახებთ, ან რასაც თქვენი გული მოისურვებს, გაიმეოროთ ყოველთვის აფირმაცია, აი ამ ავითვალის ან ნეგატიური ენერგიებისგან დასაცავად. გქონდეთ ერთი თქვენი წმინდა აფირმაცია, რომელსაც მუდამ გაიმეორებთ, სადაც არ უნდა იყოთ. ხახნო ეს მუშაობს. რომ არ მიანიჭოთ ამ ადამიანებს და ამ ნეგატიურ ენერგიას ძალაუფლება. არ აღიაროთ ისინი თქვენზე ძლიერებად. პირიქით, ყოველთვის გიქონიეთ აფირმაცია, როგორც თქვი, რომ თქვენ უფრო ძლიერი ხართ, რომ ძალა, რომელიც გიცავთ თქვენ, რომ თქვენი ანგელოზები არის გაცილებით უფრო ძლიერი და თქვენ ამ ნეგატიური ენერგიის არ გეშინიათ. არ ემორჩილებით მათ და უბრალოდ უბრძანებთ მათ, რომ დატოვონ თქვენი ასე ვთქვათ გარემო, ხო? ეს პირველი. მეორე, როდესაც ესაუბრებით ამ ადამიანს, ყოველთვის შეეცადეთ, რომ ნაკლები კონტაქტი იქონიოთ მასთან თვალით. ანუ განსაკუთრებით თვალს თვალში ნუ გაუყრეთ, ანუ პირდაპირ ნუ უყურებთ, შეეცადეთ ყოველთვის გაიხედოთ, სხვა რაღაცას შეხედოთ და თუ ეს ადამიანი ამას შეამჩნევს და გეტყვით, რომ რატო არ მიყურებ თვალებში, მაშინ შეეცადეთ არსებობს ასეთი მეთოდი, რომ იმის ნაცვლად რომ პირდაპირ თვალებში, აი თვალის გუგაში უყურო, შეგიძლია უყურო ან მის წარბებზე, ან თვალებს შუა და უბრალოდ არიდოთ თქვენი თვალის პირდაპირი კონტაქტი ამ ადამიანის თვალის თვალთან. და მესამე, თქვენი გეგმები, თქვენი სურვილები, თქვენი ფიქრები შეინახეთ თქვენთვის. ნუ რავის ნუ მოუყვებით ამ ყველაფერს, მანამ სანამ არ გააკეთებთ საქმეს. გამოიყენეთ ასევე ცეცხლის ენერგიაც, დაანთეთ სანთელი ყოველ დღე, შეგიძლიათ შემოატაროთ ცეცხლის ალი ოთახებში, ან სადაც იმყოფებით ხშირ შემთხვევაში და ან უბრალოდ უყუროთ ცეცხლის ალს, ანუ ცეცხლის ენერგიაც არის საკმაოდ ძლიერი ყველანაირი ნეგატიური ენერგიის წინააღმდეგ და ისიც ასუფთავებს ასევე. როგორც კარგი, ასევე ცუდი ენერგია, ეს ყველაფერი არსებობს იმისათვის, რომ ბალანსი იყოს ჩვენ სამყაროში. ცუდის გარეშე კარგი უბრალოდ ვერ იარსებებდა და ვერც კარგის გარეშე იარსებებდა ცუდი. ეს ორივე საჭიროა, მივიღოთ ორივე, პატივისცეთ ორივეს, მაგრამ ვიცოდეთ რომელ მხარეს ვართ ჩვენ და შეგვეძლოს და ვიყოთ ძლიერები იმისათვის, რომ დავიცვათ ჩვენი თავი. და არ გვეშინოდეს არაფრის, უბრალოდ აფირმაციები, ვიზუალიზაცია, მედიტაცია, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ასევე პატიოსნური ცხოვრება და ღმერთთან მართლა ძლიერი, ხშირი და პირდაპირი კავშირი არის უმნიშვნელოვანესი ელემენტები კარგად ყოფნის. წარმატებაზე არ გვინდა ხა საუბარი, იმიტომ რომ წარმატება ინდივიდუალური პროცესია. კარგად ყოფნის, აი დაცულად მშვიდად ყოფნის. ამიტომ იყავით ახლოს თქვენს ანგელოზთან, დაიცავით თქვენი ენერგიები, თუ რამე კითხვები გაქვთ ამ თემასთან მიმართებაში დამიწერეთ კომენტარებში, თუ რჩევები გაქვთ რამე და გაგვიზიარებთ ამაზე უკეთეს, მე ვერაფერს ვინატრებდი. იმედი მაქვს ეს ვიდეო იყო სასარგებლო და მე არ გემშვიდობებით, გელოდებით.
შემდეგ ვიდეოებზე აუცილებლად. დიდი მადლობა რჩევისთვის, დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც მოითხოვა ეს კონკრეტული ვიდეო და თუ ვინმეს გაქვთ კიდე სურვილი იმის, რომ რაღაც კონკრეტული მიმართულებით გადავიღო ვიდეო და გაგიზიაროთ ჩემი პირადი რჩევა, ძალიან დიდი მადლიერი დაგრჩებით თუ გამოგვეხმაურებით თქვენს. კოცნით ხახნო გეხვევით, გისურვებთ ფანტასტიკურ დაცულ დღეს და გელოდებით სხვა ვიდეოებზე. მომავალ შეხვედრამდე.